გამარჯობათ მეგობრებო. ეს გამოვედით ბუნების წიაღში სპორტსმენები. ხელის გადაწევას ვაპირებთ და ქართულად ტრადიციულად მოლხენას, მოკლედ წვადაობას და თითო ჭიქის ჩარტმას და ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. შედეგს ნახავთ თქვენ თვითონ. ცოტა ხანში. ეხა ერთი რამე გვაკლები, ბაღაკმა უნდა დაიწყოს. всё? ბახახი რო ახიხინდება. ახახი მოფლის. მაგარი აუდიტორია. აუდიტორია. დამიჟიმე. ჯიშლები თორე. ბიჭობა, სათხოვარი მაქვს თქვენთან. ფოტოს რამეს თუ დადებთ? ან არ მომთაგოთ, ან იმნაირი ფოტო დადებთ, სადაც არ ვარ რა. ცოტა ხანი. შენ რამე საიდუმლო საფრთხეში ვარ და გიწევ. არა. ცოტა ხანი ასე ვთქვათ, ნორმალურ სპორტში ვარ და არ მინდა რომ. და მე კიდე არ მომნიშნოთ ისე დადებთ, თქო, ცოტა გამომიყურებული. კაუჩი ცხვირი სადაც ლამაზად გიჩანს მარტო მაგასთან. დასით. ეცა იქ კამერას არ ვევალო. მაწასწორი და რო დავიზოთ. ეჯახია. ვით აღნიშნე. ვაგე მცხნერი მანქანა დადებული მოცილია. This is puna. This is ნაკელი. ნაკელი. ცემენტებული. ეს რევასე მოხშეუგება. მიკროფონი არის. ხაცა საჯირო ჩვენ ლაბარაკი. აზრია სასლავარაკო. ისე ისმის. ხარი არა. მაღაზიაში მიდობ რაღაცა ის მაღაზიაში რა ვქნავა? ეთა დავიწყო. აგა სამაჭრილი. კი, სამაჭრილი. როგორია დავით? ემბრიელი. ასე თქვით. არა, მიზანში თუ არა. მიზანში.
ავით. და გასწორე ვაშკაცი. ხელს არ მადები. ზებოთ დამადები. დადე რა ზე იმოდი. ავტომატურად მეკაჩება ჩემ მარცხი. კიდე. აქ არავინ არაფერს არ მოგცოს, უნდა მოიყო. მონებაში. ერულ გალი. სტაბინა. ვარკეთილის ჯუნგლებში ხარ ლუკა ჩათვალე. სტარტში სიმო. შეცხლი. ჩაქრა. ეს სტარტი. დამადევინი და. დადე შეჩემო რა ვიცი. ამეღალ ამასობაში ხერ. აი ბიჭი. მოწიე. ცოტა დაგეტია ბიჭი. ალა პროსტა ვერ კიდავს მიცებს. დავკეტავდი, მაგრამ უნდა მეწვალა. აი წერეთ. ანა. პურუტი სიცილია. ძინა არა, შეიძლება გადაწევში. სულ ეგეც მოხდა. თუ ისე კაი ხარისხით იღებს ვიდეოს. ძალიან თან. თან ფონიც კაია. მეტალი ხوارცაი. სახლიდან წევდი. არა ძმა. მარჯვენა იმენა, ასევე რაც წევდი. თან ის მაჯარო მიმდიოდა. რავა ხომ? გამია რა. ხო? ამას ვახშევ. მეც კარგად ვიყავ. მარცხენა წვერი ცოტა. აა